ახლა არ ვიცი რამდენად ჩახედული ბრძანდებით თქვენ თვითონ აი ამ სფეროში. პირადად ჩემთვის სიტყვა დაცული ტერიტორია, როდესაც მე პირველად გავიგე და ეს იყო 2005 წელს, მე ასე თქვა გარემოს სფეროში არ ვიყავი ამ პერიოდამდე, სხვა სფეროში მოღვაწეობდი. მე ჩემი ასე თქვა განათლებით ფინანსისტი ვარ და სულ 2005 წლამდე მუშაობდი საერთაშორისო ორგანიზაციებში. მაგრამ მოხდა ისე, რომ 2005 წელს აი ამ საერთაშორისო ორგანიზაციებიდან მომიწია გარემოსდაცვის სამინისტროში მსოფლიო ბანკის პროექტის ხელმძღვანელობა და ვინაიდან მანამდე მუშაობდი მსოფლიო ბანკში, მომიწია გადმოსვლა და პირველად გავიგე ტერმინი დაცული ტერიტორია. რა არის ეს? ახლა და რატო გჭირდება? განმარტება არის წარმოდგენილი აქ. დაცული ტერიტორია არის ტერიტორია, რომელიც წარმოდგენილია ხელუხლებელი ან თითქმის ხელუხლებელი ბუნებით და უნიკალური ცხოველთა სამყაროთ. ეს ახლა მე პოპულარულ ენაზე ჩამოვაყალიბე, იმიტომ რომ მაშინ უნდა მეთქვა ბიომრავალფეროვნება, ლანდშაფტები და ასე შემდეგ, რომელიც შეიძლება ზოგისთვის გაუგებარი იყოს და პოპულარულ ენაზე ეს ესე ჟღერს. ხოლო უმთავრესი ფუნქცია არის აი ამ უნიკალური ბიომრავალფეროვნებისა და ეკოსისტემის დაცვა, შენარჩუნება. მიზეზი რა არის ამისი, რომ ჩვენ აქამდე მივედით? მიზეზი არის განვითარება, რომელიც არის ერთ-ერთი აუცილებელი პირობა ნებისმიერი ქვეყნის, მაგრამ როგორც კი ხდება განვითარება, ჩვენ ვაწყდებით იმ პრობლემას, რომ ის რაც გვაქვს ხელუხლებელი, ის გვინადგურდება. ამიტომ მეტად მნიშვნელოვანია იმ ოქროს შუალედის პოვნა, სადაც განვითარებისა და გარემოს დაცვის ინტერესები ერთმანეთში თანხვედრაში იქნება. ახლა თვითონ ჩვენ ხშირად გვესმის, ახლა ქართველები ვართ ყველანი და ხშირად გვესმის, რომ ძალიან ბევრი რაღაცა გვაქვს კარგი, მაგალითად ყავდა ძალიან კარგი ფეხბურთელები, ძალიან კარგი ღვინო გვაქვს, ძალიან კარგი ის გვაქვს, ძალიან კარგი ეს გვაქვს, მაგრამ რეალობაში ხო ყველგან შეიძლება ნახვა უკეთესი. გარემოშიც ჩვენს ლანდშაფტების კუთხით ხო, მიუხედავად იმისა, რომ ბუნება მართლა ძალიან ლამაზი გვაქვს, ახლა რეალურად თუ შევხედავთ ხო, არის ადგილები, რომელიც ახლა ჩვენზე უკეთესი არის. აი მაგალითად ახლა გასულ წელს მე ვიყავი ალასკაზე და ნუ ახლა ჩვენ ვერ შევედრებით იმას. ან გინდა ჰავაიზე, ბუნება არის სხვანაირი, მაგრამ რაც ჩვენ განგვასხვავებს აი ამ ადგილებისგან არის ის, რომ ძალიან პატარა ტერიტორიაზე არის მეტად საინტერესო ეკოსისტემები და ლანდშაფტები და ესეთი მრავალფეროვნება როგორც წესი ძალიან იშვიათად თუ სადმე ვაწყდებით. სადღაც 250 კილომეტრის რადიუსში ჩვენ შეიძლება წავაწყდეთ ჭარპენიან ტერიტორიებს. ეს იგულისხმება ჭაობები, ახლა ჭაობები შეიძლება ცუდად გესმოდეთ, ცუდად მოხდეთ ყურზე, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქციები გააჩნია ამ ტიპის ეკოსისტემას. იგივე 250 კილომეტრის რადიუსში ჩვენ შეიძლება ნახოთ ნახევრად უდაბნო, დიახ გვაქვს ეგეთი ტერიტორია ჩვენთან ქვეყანაში და მე დაგნებული ახლა ვერ თქვენგანი არც იქნებით ნაყოფი იქა, იმიტომ რომ მეც ახლა ძალიან ბევრი მქონდა ნასიარულები აქეთიკით, მაგრამ 2005 წლამდე სანამ არ დავიწყე ამ სფეროში მუშაობა, ეს ტერიტორია მე არ მქონდა ნანახი და მართლაც უნიკალური ადგილი და ულამაზესი ადგილია და ამაზე მე მექნება ლაპარაკი. და რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს ის, რითაც ძალიან ვამაყობთ, ეს არის ფთები, რომლებიც სავსე არის ტყეებით და მინდა აღვნიშნო ხელუხლებელი ტყეებით. იმიტომ რომ ევროპაში თუ აიღებთ ხო, ძალიან იშვიათად რომ წააწყდეთ ხელუხლებელ ტყეებს. როგორც ეს იქ ყველაფერი მოხდა განვითარების პარალელურად გაჩეხვა და შემდეგ მოხდა დარგვა ამ ხეების, მაგრამ განსხვავებით ჩვენ აი ამით ვართ მდიდარი. ახლა რა მინდა ვთქვა, ეს ცოტა ტექნიკური საკითხი არის, მაგრამ მინდა რომ მაინც იცოდეთ რა ტიპის კატეგორიები არსებობს დაცულ ტერიტორიებს. ყველას ალბათ გაიგონიათ სიტყვა ნაკრძალი, მაგრამ ნაკრძალი თქვენ თუ დაკვირვებულ ხართ გასულ წელს მახსოვს იყო აღმართი რო არის ვარაზისხევის მობზანდი ცათაფლის ნაკრძალშიო რეკლამა. მინდა გითხრათ რომ ეს რეკლამა იყო არასწორად დაწერილი, იმიტომ რომ ნაკრძალში შესვლა არ შეიძლება დღევანდელი კანონმდებლობით. ნაკრძალი არის ის ტერიტორია, სადაც შეიძლება შევიდეთ მხოლოდ მეცნიერები კვლევებისთვის და საგანმანათლებლო მიზნებისთვის.
ის ადგილი, რასაც ჩვენ ნაგზას ვეძახით, რას ნაგზალი წარმოგვიდგენია, ხო? ამ ტერიტორიას ჰქვია ახვეთილი, ან ეროვნული პარკი, რომელიც არ გამოიყენება და სამწუხაროდ წინა ასე ვთქვათ, 53-ის ხელმძღვანელობა არც მაინდამაინც თავს არ იკლავდა იმითი, რომ ეს ტერმინი ყოფილიყო ასე ვთქვათ უფრო ჩამდარი ხალხის ასე ვთქვათ ცნობიერებაში. ეროვნული პარკი ახვეთილი კიდევ არის ბუნების ძეგლი, ერთ-ერთი კატეგორია დაცული ტერიტორიის. ვიმე გახსენდებათ რომელიმე ბუნების ძეგლი, რომელიც არა, კაცხი არ არის ბუნების ძეგლი. ცოტა ხნის წინ ტელევიზიით იყო ძალიან დიდი ამბავი ამყარე, თუ გახსოვთ, ტრავერტინი როდესაც დაზიანდა, ყაზბეგში რო გადადიხარ მარცხენა მხარეზე, თუ ხარ თიქ ნამყოფი, ძალიან ლამაზი ადგილია და აი ეს არის მაგალითი იმისა ბუნების ძეგლს, ანუ ცალკე აღებული ლამაზი ადგილი, როდესაც ხდება იმის დაცვა. და ბოლო არის კატეგორია დაცული ლანდშაფტი, ეს არის ძალიან დიდი ტერიტორია, სადაც ხდება როგორც საზოგადოების მიერ, იქ არსებული ხალხის მიერ, ვინც ცხოვრობს, მიწის დამუშავება, რაღაც სამეურნეო საქმიანობა და ამავე დროს დაცული ეს ტერიტორია. ამის მაგალითი არის მაგალითად თურქეთი. ახლა თვითონ დაცულ ტერიტორიებზე რა შეიძლება ჩვენ შევთავაზოთ მათ, ვინც ჩამოვა. და ახლა პირდაპირ გეუბნებით, ახლა მე ბევრი მაქვს რა, ასე 50-ზე მეტ ქვეყანაში ვარ ნამყოფი, ეს ჩემ სამსახურამდე მიყვარდა სიარული და დავდიოდი აქეთ-იქით და ბუნებით, ხო, ანუ იმ ადგილებით, რაც ჩვენ გაგვაჩნია, ჩვენ მართლაც ვართ ძალიან მიმზიდველი და ძალიან საინტერესო ქვეყანა. მინდა აღნიშნო, რომ რა თქმა უნდა, ეს იმდენ ფულს არ ტოვებს ახლა, ეს პირდაპირ გეუბნებით ამას. ის უცხოელი ტურისტები, ვინც ამაზე არიან, ის სეგმენტი, ვინც ამაზე არის ორიენტირებული, როგორც ეს ისინი არიან ბეკპეკერები, თუმცა ეს სეგმენტი საინტერესო, იმიტომ რომ ესენი რომ იზრდებიან და კარგი მოგონებები აქვს ქვეყანაში, ესენი როგორც ეს ბრუნდებიან ქვეყანაში. და აი ამ კუთხით მე პირადად მიმაჩნია, რომ დაცული ტერიტორიებს საკმაოდ მნიშვნელოვანი ადგილი უკავია ტურიზმის განვითარებაში. თვითონ რა შეიძლება შევთავაზოთ დაცულ ტერიტორიებზე? დაცულ ტერიტორია საინტერესოა მაშინ, როდესაც იქ გაქვს რუკები და მონიშნული ბილიკები, ანუ საით უნდა წახვიდეთ და სა უნდა გაიაროთ. ხა სამწუხაროდ ქართველებს ეს კულტურაში არ აქვს ეგეთი, რომ ვიბოდიალოთ აქეთ-იქით, ბავშვები წავიყვანოთ, ღამე გავათიოთ კარავში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ძალიან სამწუხაროა, მაგრამ რომ ავიღოთ, ხო, ევროპაში, ხო, ეს საკმაოდ გავრცელებული არის და მინდა გითხრათ თვითონ ჩვენთანაც, ეს ნენელა იკიდებს ფეხს. რაღა ის სტატისტიკა რაც მე მაქვს, ხო, ქართველი ასე ვთქვათ მოსიარულეთა, ასე ვიტყვი, რაოდენობა წლიდან წლამდე იზრდება. ანუ აქ არის ზრდა და ნუ ჩვენც ასე ვთქვათ მივდივართ იქიდან, საიდანაც რაღაც გზად გაიარა ევროპა. თვითონ დაცულ ტერიტორიებზე აი აქ ნაჩვენები მაქვს, იქ რუკა, რუკის სახლი, თავშესაფარი, რომელიც გაგვაჩნია რამდენიმე დაცულ ტერიტორიაზე. ეს კონკრეტულად არის ბორჯომში და მე ცალკე ბორჯომზე მეკნება ლაპარაკი და ამას გამიხილავ. და თვითონ დაცულ ტერიტორიებზეც, ასევე ადმინისტრაციებში კონკრეტულად, შესაძლებელი არის სხვადასხვა საველე აღჭურვილობის ქირაობა, როგორიც არის კარავი, როგორიც არის ველოსიპედი, მაგალითად საძილეტო მარა, პარალონი და ასე შემდეგ. ეს არის მნიშვნელოვანი მომენტი ნებისმიერი ტურისტისთვის. აი აქ არის წარმოდგენილი ის ცხოველები, რომელიც ჩვენთან არის დაცულ ტერიტორიებზე. მინდა გითხრათ, რომ ძალიან იშვიათად, რომ აი ამ ცხოველებს წააწყდეთ მაგალითად ევროპაში. ახლა ეს ყველაზე დიდად კი მაქვს, ეს ლეოპარდი აქ გამოყვანებული, მაგრამ რეალურად ეს უკვე აღარ არის ჩვენთან ერთხელ დაფიქსირდა და მინდა ეს მიგრირებადი ცხოველია გადავიდა, თუმცა ძალიან ბევრი ვიზიტორი ამისთვისაც ჩამოდის აქ. ახლა არ ვიცი რა გზნობა დაეუფლება მაგრამ დათუ გადააწყდა, მაგრამ ნუ ზოგს აინტერესებს ეს. ახლა როგორ გამოიყურება თვითონ დაცული ტერიტორიების განლაგება ქვეყნის მასშტაბით? ახლა არ ვიცი აქ რას დაინახავთ, მაგრამ როგორც რუკიდან ხედავთ, აი იქ ზემოთ არის ყველაზე დიდი, ეს არის თუშეთის დაცული ტერიტორია, თუშეთის ეროვნული პარკი, იგივე დაცული ლანდშაფტი. შუაში არის ბორჯომის ეროვნული პარკი,
თვითონ თუ შევხედავთ ვიზიტორთა ზრდას, დინამიკას, ხო? ამ წელს უკვე გასაოცარ წლის მონაცემებთან შედარებით გვაქვს 20%-იანი ზრდა, ანუ წინ მივდივართ. ყველაზე ვიზიტა, ესე ვთქვათ, ყველაზე ის ადგილი, რომელიც ყველაზე ხშირად ხდება მონახულება, არის სათაფლია. სათაფლია, ალბათ ნაგზალი გახსოთ თქვენ, მაგრამ ნაგზალი არ უნდა თქვათ, ეს არის სათაფლიის დაცული ტერიტორია. და შემოსავლების კუთხით პირველ ადგილზე არის, მიუხედავად იმისა, რომ სათაფლია ვიზიტორებითა პირველ ადგილზე არის, მეორე ადგილზე რომელიც არის აქა, პრომეთეს მღვიმე. ეს ხდება იმიტომ, რომ პრომეთეს მღვიმეში შესვლა და მომსახურება მთლიანობაში უფრო ძვირიჭდება. იმიტომ, რომ იქ შედიხარ, არ ვიცი, ზოგიერთები ალბათ ნამყოფები ხართ, მაგრამ პრომეთეს მღვიმეში, გარდა იმისა, რომ თვითონ ამ მღვიმეს ათვალიერებ, ასევე არის ნავით გასეირნების საშუალება, რომელიც ძალიან საინტერესოა და ბევრ ქვეყანას ეგ, ვისაც მღვიმეები აქვს, მაგათაც ეს სერვისი არ აქვს. და აი ამის წყალობით ხდება შემოსავლების მიხედვით პირველ ადგილს. ახლა მინდა განვიხილო რამდენიმე დაცული ტერიტორია, სადაც ჩვენ გვაქვს სათანადო ინფრასტრუქტურა. პირველი, ეს არის ბორჯომ ხარაგაულის ეროვნული პარკი, ეს ორი სათაური რატო ქვია, მაინც ვერ გავიგე, მაგრამ ბორჯომის ეროვნული პარკს დაუძახებ მე. ეს იყო პირველი ისეთი ეროვნული პარკი, რომელიც დაფუძნდა საერთაშორისო სტანდარტებისა და კრიტერიუმების შესაბამისად 1995 წელს და გერმანიის მთავრობა დაგვეხმარა ამაში ძალიან. და პირადად ჩემთვის ახლა ვინმე თუ მთხოვს, მაგალითად სად წავიდე, აი როგორც ბეკპეკინგისთვის, თუ მინდა რომ ბუნება ვნახო და ასე შემდეგ, მე ყოველთვის ურჩევ ბორჯომის ეროვნულ პარკს. იქ არის მოკლე მარშრუტები, იქ არის გრძელი მარშრუტები, იქ არის GPS მარშრუტებიც, ანუ მანქანით შეიძლება გადახვიდე, ველოსიპედით შეიძლება გადახვიდე. მე თვითონ ძალიან დიდი მოყვარული ვარ ველოსიპედის და ზეკარის უღელტეხილზე შესაძლებელია გადასვლა და ხედები იქიდან არის მართლაც წარუშლელი და ძალიან შთამბეჭდავი. თვითონ ამ დაცულ ტერიტორიაზე, გარდა იმისა, რომ გვაქვს ვიზიტორთა ცენტრი აი იქა და სადაც ჩვენი წარმომადგენელი, ჩვენი თანამშრომლები ყველა ინფორმაციას აწვდიან ვიზიტორებს, თუ სად უნდა წავიდნენ, რა უნდა ნახონ და ასე შემდეგ, ასევე გაგვაჩნია მონიშნული ბილიკები. ხდება გაქირავება ყველა სახის აღჭურვილობის, იქნება ეს სპამები, შოკებისა, საძილე ტომრები, პარალონები, ველოსიპედები და ასე შემდეგ. შემდეგი დაცული ტერიტორია, რომელიც მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო, ეს არის ლაგოდეხის დაცული ტერიტორია. ლაგოდეხიც ძალიან ლამაზი არის. მე ნაღდად ვერ ვიტყვი, ბორჯომი მაინდამაინ ჯობდეს ამას. უბრალოდ ბორჯომი უფრო კარგად არის მოწყობილი და იმით, თუ სილამაზით ლაგოდეხი ძალიან შთამბეჭდავია. ერთ-ერთი პრობლემა არის, რომ ის უფრო რთულად სავალი არის, იმიტომ რომ ძალიან ციცაბო ასასვლელი არის და იქაც იგივე, რაც გაგვაჩნია ბორჯომში, ყველაფერი ადგილზე არის. თუმცა იმდენი რაოდენობით ბილიკები, როგორც გვაქვს ბორჯომში, იქ არ გვაქვს. მაგრამ ნუ არის ძალიან საინტერესო ადგილი და სხვათა შორის ეს არის საქართველოში ყველაზე პირველი დაცული ტერიტორია, რომელიც შეიქმნა. ეს მოხდა 1912 წელს, ანუ ამ წელს არის 101 წლისთავი. და ამ დაცული ტერიტორიის დაარსება უკავშირდება ლუდვიგ ლოკოსევიჩს, ეს იყო პოლონელი მეცნიერი და აი პოლონეთში ალბათ არის ვინმე წარმომადგენელი ახლა, აი ამ კუთხით შეიძლება აი ამ ფაქტორის გამოყენება ძალიან აქტიურად. მე ძალიან მინდოდა საერთოდ ამ ლოკოსევიჩის საფლავის გადმოტანა, რომელიც იქვე შორი ახლო არის თვითონ ადმინისტრაციის შენობაში, მაგრამ კანონით არ შეიძლება და მე დავანებე თავი და ერგვარად ის უფრო შეძლებდა პოლონელი ტურისტების კიდევ უფრო მოზიდვას, მაგრამ ვაპირებ რაღაც მემორიალის გახსნას და რას გაიგებენ იქ საფლავია თუ არ არის საფლავი. შემდეგი დაცული ტერიტორია, რომელიც მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო და რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის და საინტერესო არის, ეს არის სათაფლიის დაცული ტერიტორია. სათაფლია განსაკუთრებით საინტერესოა ორი რამით. პირველი, იქ რო არის მღვიმე, ანუ ნაყოფები ხართ, ისე მაინტერესო. კი, ნაწილი არის, ნაწილი არის. და მეორე მომენტი არის, იქ რო არის დინოზავრის ანაბეჭდი. ახლა ეს დინოზავრის ანაბეჭდი ჩვეულებრივ ადამიანებმა რომ ნახოთ, ცოტა შეიძლება კითხვები დაებადოს, ძალიან პატარა რატო არისო, იმიტომ რომ კინოებიდან ჩვენ დინოზავრები ძალიან დიდი ვიცით, მაგრამ
როგორც ამბობენ, ეს არის დინოზავრის ნაკვალევი, საკმაოდ საინტერესო და ძალიან საინტერესოა ბავშვებისთვის, იმიტომ რომ ყველანაირი პირობა არის იქ, რომ ბავშვებმა დიდი სიამოვნება მიიღონ. ამიტომაც არ არის გასაკვირო, პირველ ადგილზე არის ვიზიტორების რაოდენობით. სხვათაშორის ეს ადგილი გარემონტდა ძალიან მნიშვნელოვნად ბიბის ფინანსური დახმარებით, რისი მადლობლებიც ვართ ჩვენ მათი, და არის ახალ საერთაშორისო დონეზე, ანუ მე რაც მინახია მაგალითად საოგარი დასტრუქტურები, ზუსტად იგივე სიტუაცია არის ახლა, ძალიან კარგად არის მოწყობილი. მეორე დაცული ტერიტორია, რომელიც მღვიმი არის და მინდა თქვენი ყურადღება განვამახვილო, ეს არის პრომეთე, იგივე წყალტუბოს დაცული ტერიტორია. ეს არის ძალიან შთამბეჭდავი ადგილი. სათაფლიას ეს ჯობს იმ გაგებით, რომ უფრო გრძელი არის მარშრუტი და პლუს გააჩნია მას ის, რაც არ გააჩნია არათუ სათაფლიას, არამედ ძალიან ბევრ დაცულ ტერიტორიას. მაგალითად, პოსტსაბჭოთა სივრცეში მე არ ვიცი, რომ რომელიმე მღვიმეს ჰქონდეს ნავით გასვლის საშუალება, ეს ჩვენ გვაქვს და ეს საკმაოდ საინტერესოა ბევრი ტურისტისთვის. ესეც გარემონტებული და გაკეთებული არის ქართული ჯგუფის დახმარებით, გაკეთებულია ძალიან კარგად და უმაღლეს დონეზე, ასე რომ საკმაოდ დიდი პოტენციალი არსებობს, რომ მიიზიდოს ტურისტები და თქვენ სიტყვაზე გაუწიოთ რეკომენდაცია სხვადასხვა ვიზიტორებს აი ამ ადგილზე წასასვლელად. თუშეთის ეროვნული პარკი ასევე მინდა თქვენს ყურად საღებად განვიხილო. თუშეთი არის უნიკალური ადგილი თავისი ლანდშაფტებით და ასევე თავისი კოშკებით, რომელიც ერთმანეთში ერთობლიობაში ძალიან ლამაზ ეკოსისტემას ქმნის. პრობლემა თუშეთის არის ის, რომ იქ მიღწევა არის საკმაოდ რთული, თუმცა ზოგისთვის ეს პრობლემა, ზოგისთვის ეს არის დამატებითი პირობა, დამატებითი ასე ვთქვათ სტიმული, რომ იქ ავიდე. ახლა რომ მიცოდეთ, ამ პარასკევს ველოტურიც არის და ველოსიპედისტები აპირებენ იქ ასვლას თავიდან ბოლომდე, ასე რომ თუ ველოსიპედისტები არიან, ასე მანქანის ვინც არის, მათთვისაც არ უნდა იყოს ძნელი. თუმცა BBC-ს თუ დაუჭერთ, ერთ-ერთი ყველაზე რთული ასე ვთქვათ გზა არის მისასვლელად. აბა ნახოთ ველოსიპედისტები თუ გადარჩებიან აპრილის ბოლომდე და იქ ავლენ. კიდევ ერთი ეროვნული პარკი, რომელიც მინდა თქვენს ყურად საღებად ვილაპარაკო, ეს არის ტირალის ეროვნული პარკი. ეს რა თქმა უნდა საინტერესოა, რა თქმა უნდა ისეთივე არ არის როგორც მაგალითად ბორჯომი ან ლაგოდეხი ან სხვა, მაგრამ იმის გამო რომ ის არის ახლოს ბათუმთან, საინტერესო არის იქ ასევე იქაური ლანდშაფტების დათვალიერება. იქაც ყველაფერი მოწყობილია, გვაქვს ინფრასტრუქტურა და ასე რომ ტურისტებს ველოდებით. და აზბეგი კი არის ეროვნული პარკი, მაგრამ ძალიან უცნაურად მოხდა იქ ეროვნული პარკის დაარსება და ის ეკლესია, რომელიც სიტყვაზე გერგეძე არის, ხო, ჩვენს ეროვნულ პარკში არ შემოდის, თუმცა იქ რომ მოხვდე, უნდა გაიარო ჩვენი ტყე. ხო და ნუ ამის გამო ყაზბეგი ერთ-ერთ წინა ადგილზეა, მაგრამ ნუ ამ ეს გასათვალისწინებელია, როდესაც აურიცხავთ სტატისტიკას. თვითონ ყაზბეგი არის მართლა ძალიან მაგარი ადგილი და მე ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო, იმიტომ რომ ჯერ ახლოს არის თბილისთან, უფრო მარტივია მისასვლელად მანქანით და თუ ერთი დღით გინდა ან მისაც კომფორტი უყვარს, აი ამ მხრივ ყაზბეგი არის მართლა ძალიან კარგი ვარიანტი. და ბოლოს მე მინდა დავასრულო აი ვაშლოვნის ეროვნული პარკით. ეს არის სწორედ ის დაცული ტერიტორია, სადაც ჩვენ გვაქვს ნახევრად უდაბნო. ახლა აქ ბევრი სურათი არ ჩამიგდგია მე, მაგრამ მენდეთ მართლაც ძალიან საინტერესო გარემო არის და ყველა იმ უცხოს, ვისაც სიტყვაზე მე ველაპარაკები, ძალიან დიდ აღფრთოვანებას გამოხატავს იმ ეკოსისტემით, რაც იქ არის. საინტერესო არის ასევე ის, რომ იქ გამავალი მდინარე ალაზანი საზღვარს წარმოადგენს ჩვენსა და აზერბაიჯანს შორის. იქ გვაქვს ყველანაირი ინფრასტრუქტურა, თუმცა იქ მისასვლელად საჭიროა უკვე ავტომანქანები, იქ ფეხით ვერ წახვალ. და სხვათა შორის აი საფარი ტური გვაქვს იქ, აი ეს მანქანა, რომელსაც ხედავთ აქ, ჩვენი საკუთრება და ეს სერვისი იქ ჩვენ გაგვაჩნია. მინდა ძალიან მოკლედ შევეხო სამომავლო გეგმებზე, იმიტომ რომ
ეს შეიძლება ასევე გარკვეულწილად თქვენს კომპეტენციაში მოხდეს, იმიტომ რომ ხშირად დონორები ინტერესს გამოთქვამენ ჩვენთან აი ამ დაცული ტერიტორიების დაფინანსებაში, განვითარებაში. Მე პირდაპირ გეტყვით, ჩვენი ბიუჯეტის ნახევარი თითქმის დონორების შემოწირულობებია, 10 მილიონიდან ნახევარი სწორედ უფრო მეტიც დონორების თანხებიდან მოდის. კითხვა თუ რატო შეიძლება იყვნენ დონორები ამით დაინტერესებული, არის ის, რომ თავისთან აღარა აქვთ ის, რაც მათ გააფუჭეს, სურთ, რომ იგივე არ გააფუჭდეს სხვაგან. Да, ай магда германის თავრობა, სწორედ აი ამ ერთ-ერთი მიზეზი, რატომ ჩვენ გეხმარებოდა, იყო ის, რომ ის ხელუხლებელი გარემო ბუნება, რაც ჩვენ დაგვაჩნია, შემინარჩუნოთ. რამდენიმე დაცულ ტერიტორიაზე მიმდინარეობს მუშაობა, რომელზეც მიიღეთ დაფინანსება. თუმცა არის კიდევ რაღაც ადგილები, სადაც შეიძლება ინფრასტრუქტურის მოწყობა. აი აქ ერთ-ერთი კანიონი მაქვს წარმოადგენელი, რომელიც არის მარტულში. ძალიან შთამბეჭდავი ადგილია, თუ ხართ ნამყოფები და ერთ-ერთი პირველი პრიორიტეტი ჩემთვის მაგალითად განვითარების კუთხით სწორედ ეს ადგილია. აი ეს არის ყველაფერი, მოკლედ და კონკრეტულად დასული ტერიტორიების სააგენტოზე დავამატებდი, რომ ჩვენ გაგვაჩნია როგორც ჩვენი გვერდი, ისევე ჩვენი Facebook page-ი, სადაც ჩვენი წარმომადგენლები მუდმივად კონტაქტზე არის. თუ კითხვები იქნება, მე შემიძლია გიპასუხოთ როგორც აქ, ასევე დამატებით. ასე რომ ასე. მადლობა.